Borjomis municipalitetis Sakrebulos, Khtomaze dres deputatebma 9 sakitri ganikhiles. Dres tsesrikshi pirveli sakitri 2015 tslis byudzhetshi tsulebebis shetana iqo, romelsats deputatebis umravlesoba mkhari dauchira. Byudzhetshi tsulebebis ganxortsielebis tsinaagmdegi mkholod leiboristuli partiis tsarmomadgeneli iqo. Borjomis byudzhetshi klav shevida ise mtsulileban. სხვადასხვა მუხლებში ერთ-ერთი მუხლი ისევ აღმოჩნდა გამგეობის და საკრებულოს ხარჯების გაზრდა 152000 ლარია 15000 ლარია და როგორც ხედავთ არა აქვს საზღვარი ამ ხელისუფლების გამგეობის გამგებლის და საკრებულოს თავმჯდომარის მიერ პრემიების და დანამატების გამოწერას აგრძელებენ კლავაც ერთი თვე არ არის გასული ბიუჯეტის მიღები და სადაც იყო კატასტროფული თანხები გათვალისწინებული და ისევ გამოყეს ისევ შეიტანეს ცვლილება ამ თვეში ეს არის 94000 ლარი, რომელიც იქნება დამატებული შტატების, ეს არის დაახლოებით 10 შტატი, ზუსტად რა შევწვით 9 თუ 10 შტატი, მთელი წლის განმავლობაში უზრუნველყოფილი რო იყოს მერე მუშაკი ამ ხელფასში და საერთოდ ვინც აეწევა დემაგოგიას და ცილის სამებას ამ თანხებით და რაღაცა პროცენტებით და ხელფასებით უნჯობესია რომ მან ყველა გაკეთებულ განცხადებაზე წარმოადგინოს ოფიციალური დოკუმენტი დადასტურებული იმისა, რომ ეს ნამდვილად არის, იმიტომ რომ ნუ არ ვიცი კანონი დაჟადი ისჯება თუ არ ისჯება, მაგრამ ფაქტია, რომ მოსახლეობა ძალიან დიდ შეცდომაში შეყავთ ზოგიერთებს, ვინც უგუნურია ჩემი აზრით. საკრებულოს ხდომაზე განიხილეს სოციალური დახმარების მიზნით შემოსული მოქალაქეების განცხადებები. 40-ვე განცხადება 100%-ით დაკმაყოფილდა. Медикаментები არის რაღაცა 4700 ლარამდე, ზუსტი ციფრები ვერ გეტყვით. 12000-მდე არის სტაციონარში ოპერაციების და ფინანსება რა. ეს არის ჩვენი ძირითადი სოციალური პროგრამა, მე ვაგრძელებ თავს. ფიქრობ, რომ ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებ. სხდომაზე დამტკიცდა ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობის ეკონომიკური განვითარებისა და ქონების მართვის სამსახურის დებულება. გარდა ამისა, დეპუტატებმა სხვა საკითხებიც განიხილეს. საკითხებს შორის წარმოდგენილი იყო ამ ხანაგობების მიერ შემოტანილი განცხადება, რომელიც ითხოვდნენ და დაემაგრებინათ მიწა შექმნილ ამ ხანაგობებზე და შესაბამისად ეს საკითხის გადადებითაც იქნა გადაწყვეტილი. უფრო კონკრეტულად გეტყვით, ეს იყო შემოსული წმინდა ნინოს ქუჩიდან შექმნილ ამ ხანაგობებში შემოტანა განცხადება, რომელსაც დაუმაგრეთ შესაბამისად წარმოდგენილი მიწის ფართობით და იყო მეორე 9 აპრილის ქუჩიდან, რომელთანაც უნდა დაუმაგრეთ მიწის ეს ფართობი.